საღამშვიდობისა თქვენ უყურებდა უსმენთ პირდაპირ საუბარს ეკა ბერიძესთან. Რუსეთის პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი მიიჩნევს, რომ 2008 წლის სამხრეთ ოსეთის მოვლენების ხსოვნის შენარჩუნება აუცილებელია, რათა მსგავსი სამხედრო კონფლიქტები აღარასოდეს განმეორდეს. Ამის შესახებ მედვედევმა დღეს რუსეთ-საქართველოს 2008 წლის აგვისტოს ომის მონაწილეებსა და აგვისტოს ომის შესახებ ფილმის შემქმნელებთან და მსახიობებთან შეხვედრაზე განაცხადა. ეს საჭიროა იმისთვის, რომ მსგავსი მოვლენები აღარ განმეორდეს და თუ განმეორდება, იმისთვის, რომ ჩვენი პასუხი ისეთივე მკაცრი, მკაფიო, ეფექტური და საკმარისი იყოს, განაცხადა მედვედევმა. აგვისტოს ომი გუშინ რუსეთის პრემიერ-მინისტრმაც გაიხსენა. რატომ გახდა აქტუალური საქართველოსთან ომის თემა რუსი ლიდერებისთვის გადაცემის პირველ ნაწილში, პირდაპირი საუბარი დავით ბერძენიშვილთან. გადაცემის მეორე ნაწილში რა ფუნქცია ექნება დღეს დაფუძნებულ ამ მრჩეველთა ლიგას? ამ კითხვაზე პასუხის მიღებას კოკა გუნცაძისგან შევეცდებით. საღამშვიდობის აბანო დავით. Რუსეთის პრემიერმაც ისაუბრა გუშინ აგვისტოს ომის შესახებ, ციტატა უკვე წავიკითხე მედვედევის და მას აღარ გავიმეორებ, მაგრამ რუსეთის პრემიერმა გუშინ სამხედრო ხელმძღვანელებთან შეხვედრისას თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უშვებ შეცდომას, როდესაც საქართველოს შეიარაღებით ეხმარება. მან გამოთქვა იმედი, რომ საქართველო ძველი გამოცდილებიდან გამომდინარე არ დაუშვებს იგივე შეცდომას და არ გამოიყენებს ამიარაღს ახალი აგრესიული მოქმედებებისთვის. პირველ რიგში, ბოლო ორი დღის მანძილზე ზუსტად ერთი და იგივე მიმართულებით, რატომ გახდა აგვისტოს ომის თემა თქვენი აზრით აქტუალური რუსი ლიდერებისთვის? დამთხოვა ეს უბრალოდ თუ არის რაღაც შეგნებული პიარ კამპანია? რუსეთის პრეზიდენტად დასაბრუნებლად გამზადებულმა ხელისუფალმა, ისევე როგორც წარმავალმა თუ არ შემდგარმა პრეზიდენტმა, ორივე ერთმანეთის მიყოლებით გააკეთეს ეს განცხადებები. Მე ვფიქრობ, ეს არის უპირველეს ყოვლისა შიდა მოხმარებისთვის. 4 მარტს რუსეთში საპრეზიდენტო არჩევნებია. Нормалურ არჩევნებში, ან ნორმალთან მიახლოებულ არჩევნებში პუტინი ბუნებრივია პირველ ტურში ალბათ ვერ გამოიმარჯვებს, ამიტომ მას ჭირდება ძალის დემონსტრება. განსხვავებით წინა საარჩევნო ციკლისგან იქნებოდა ეს 2000 წელი, 2004 თუ 2008 წელს, როცა დასვეს მედვედევი ქვეყნის ფორმალურ უფროსად. 23 თებერვალი მსახურ საბჭოთა არმიის დღე იყო, რუსეთში შენარჩუნებული ეს დღე, რუსეთის არმიის დღე არის და ამ თარიღს ქვეყნის ხელისუფალმა, ერთმაც მისმა პარტნიორმაც მიუძღვნეს სწორედ ეს იარაღი ჟღარუნის შემცველი ტექსტები. რა თქვეს მათ? მათ თქვეს, რომ კარგად გახსოვდეთ, რომ ჩვენ მივახციეთ დიდ წარმატებას საქართველოსთან ომში. საქართველო მარტო რომ ეხსენებიათ, ეგ საკმარისი არ არის, რომ დიდმა რუსეთმა პატარა საქართველო ომში დაამარცხა, ახლა ეს დიდი ვერაფერი დასაქვეყნია, მაგრამ საქართველოში ჩვენ ამერიკა დავამარცხეთ. ამას უსვამენ ისინი ხას და პუტინმა ისიც განაცხადა, რომ ვაშინგტონში ამერიკის და საქართველოს ხელისუფალთა შეხვედრის დროს მე იქ არ ვყოფილვარ, მაგრამ ჩვენი ბიჭები იყვნენ და ამბავს მოგვიტანენ. ესეც ბუნებრივია პროპაგანდისტული დანიშნულების ფრაზა არის, რომ აი ისეთი მაგარია რუსეთის ხელისუფლება, მისი დაზვერვა, რომ ოვალურ კაბინეტში რა ხდება, ესეც კი არის ამისთვის ცნობილი. ამიტომ არაპროგნოზირებადია რუსეთის ხელისუფლება, რუსეთის სახელმწიფო მუდმივი საფრთხის მატარებელი არის, ტერიტორიები ოკუპირებული აქვს, მითვისებული აქვს საქართველოს ორი რეგიონი, ამიტომ ვერაფერს მათგან ვერ გამორიცხავ, მაგრამ მე მაინც მგონია იმ ინფორმაციით, რა ჩვენ ჯერ გვაქვს, ეს არის საპრეზიდენტო კამპანიის შემადგენელი შიდა მოხმარების სიტყვების ჟღარუნი სამხედრო პირებთან შეხვედრის დროს. თუმცა არის ერთი მომენტიც, რომელიც ორივე, ანუ როგორც პრემიერ-მინისტრის, ასევე პრეზიდენტის განცხადებაში ფიქსირდება. ეს არის აქცენტი იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება და ქართველი ხალხი არის სხვადასხვა. საინტერესოა, რას ნიშნავს თქვენი აზრით ეს აქცენტები? რუსეთის პრეზიდენტი აცხადებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფილმი, რადგან ფილმს ეძღვნებოდა დღევანდელი განცხადებები, საქართველებისადმი გაბოროტებას არ იწვევს. ეს თემა საერთოდ უკანა მხარესაა გადაწეული. ქართველი ერი აქ არაფერ შუაშია. დამნაშავეები ის ხელმძღვანელები არიან, რომლებმაც მაშინ ეს გადაწყვეტილება მიიღეს. მედვედევმა აქცენტი იმაზეც გააკეთა ფილმის ერთ ეპიზოდზეც, სადაც ქართველი ჯარისკაცი ეხმარება რუს ჯარისკაცს და გამოყო ეს ეპიზოდი, როგორც განსაკუთრებული ამ თვალსაზრისით.
აქცენტი ამაზე გააკეთა გუშინ პუტინმაც, რომელმაც თქვა, რომ მოძმე ქართველი ხალხი, მას იმედი აქვს, რომ საბოლოოდ გაიაზრებს, რომ რუსეთი არ არის მათი მტერი და ურთიერთობაც აღდგება. ურთიერთობის გაფუჭება რუსეთის ბრალი არ არის, ეს საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკის შედეგია. აქამდე, ყოველ შემთხვევაში, ჩემს მეხსიერებაში არ არის შერჩენილი ესეთი განსაკუთრებული აქცენტი, დიფერენციაცია ხელისუფლების და ხალხის. რატომ არის დღეს ასეთი აქცენტი? Адрес იყო ამის ნიშნები, მაგრამ ბოლოს მიიღო ნამდვილად დაგეთანხმებით უკვე ჩამოყალიბებული პროპაგანდისტული კლიშეს სახე, რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს ქართველი ხალხი, ამდენი ქართველია რუსეთში, ჩვენ დიდ პატივცემთ ქართულ კულტურას, მაგრამ აი საქართველოს ყავს დამნაშავე ხელისუფლება. მე გამახსენდა ახლა და ბევრჯერ თქმულა სხვადასხვა დროს, ვთქვათ 91 წელს აგვისტოს პუჩის დროს ელენე ბონერმა ბრძანა გორბაჩოვის მიმართ, ჩვენ ბევრი პრეტენზია გვაქვს, მაგრამ ის ჩვენს მიმართ არის ანგარიშვალდებული და პასუხისგებელი და არა გეკაჩეპეს და ჩეკისტების მიმართ. სააკაშვილი ქართველი ხალხის მიმართ არის ანგარიშვალდებული და რამდენი შეცდომაც უნდა დაეშვა სააკაშვილს და მან დაუშვა შეცდომები, ის წამოეგო პუტინის პროვოკაციაზე, მაგრამ რამდენიც უნდა ყოფილიყო მისი შეცდომა, ათობით ათასი ადამიანი გამოყარეს ოკუპანტებმა არა სააკაშვილის ძინაზე, არამედ ქართველი მოქალაქები, საქართველოს მოქალაქები გამოყარეს. ტერიტორიები წაართვეს და რუსეთმა მიითვისა საქართველოს მიწები, საქართველოს რეგიონები და წაართვეს ეს ტერიტორიები საქართველოს, ქართველ ხალხს, ქართველ მოქალაქეებს და არა რომელიმე ერთ პოლიტიკოს მართველს თუ არამართველს. ამიტომ ძალიან ბევრი შეცდომა დაუშვა სააკაშვილმა, ეს არის ტალიავინის დასკვნაში და ეს ერთია, მაგრამ ომი საქართველოს არ დაუწყია და არ შეეძლო დაეწყო. ომი დაიწყო რუსეთმა, რუსეთმა გადმოლახა საქართველოს საზღვარი, სახმელეთოც, სახაეროც და ბუნებრივია ოკუპანტი არის რუსეთი. ასე რომ ეს მცდელობები, რომ საქართველოს ხელისუფლება რაკი საქართველოში ბევრს არ უყვარს, ამიტომ რუსეთის ხელისუფლება მოწყალი არის და ქართველ ხალხს ის დაუყვევს, ეს ქართველებთან არ გავა, არასოდეს არ გასულა, ეს არ გავიდა არც ერთი იმ ხელისუფლის შეფასებაში, რაც საქართველოში ყოფილა. ჩვენი საშინაო პრობლემაა სააკაშვილი, ჩვენ დემოკრატიული საარჩევნო გზით უნდა გავცეთ პასუხი სააკაშვილის წარუმატებელ ხელისუფლებას. ეს ჩვენი არჩევანია და არა რომელიმე სხვა ქვეყნის, მით უმეტეს მოძალადე ქვეყნის. გუშინ პუტინის განცხადებას ძალიან მალევე მოჰყვა საქართველოს საგარეო უწყების განცხადება. თუმცა იქ საერთოდ არ იყო ნახსენები პუტინის განცხადების პირველი ნაწილი, სადაც საუბარია იმაზე, რომ ამერიკა შეცდომას უშვებს, როდესაც საქართველოს აპირებს, რომ მიაწოდოს შეიარაღება და შეიძლება ეს იარაღი საქართველომ გამოიყენოს აგრესიული მიზნებისთვის. ამაზე ერთი სიტყვაც არ არის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებაში ნათქვამი. საუბარია მხოლოდ პუტინის ქართველი ხალხის მიმართ დამოკიდებულებაზე, პასუხი არის ამაზე გაცემული. რითი ხსნით ამას? მე მაგალითად ვერ ახსენი. Мне она могу сбунать, я სრული ინფორმაცია რა ტიპის მოლაპარაკებები მიდის, მათ შორის საქართველოს თავდაცვის უზრუნველყოფის სფეროში. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო უფრო ხშირად პროპაგანდის სამინისტროა, ვიდრე მისი უშუალო ფუნქციების გამტარებელი სამინისტრო. ამიტომ ისიც ჩართულია ამ პროცესში. ავტორიტარულ რეჟიმებს, ჰიბრიდულ რეჟიმებს ჩვევია ანალოგიები და მსგავსება. მარტო გარეგნული კი არ არის ეს სხვაობები, მარტო ერთი ტიპის პიარშიკები კი არ ხავთ, რომ პუტინის ველოსიპედი დადის და სააკაშვილიც, პუტინის ცურავს და სააკაშვილიც, ეს არეკლამო როლიკები ერთმანეთს გავს, მანქანას ის მართავს, ეს მართავს, არის ბევრი მსგავსება მათ შორის. ერთი დიდი ქვეყნის, მეორე პატარა ქვეყნის ნახევრად ავტორიტარი მართველი არის.
ჩვენ გვაქვს ეს რეალობა, ჩვენ ვიცით, რომ დემოკრატიის ინდექსით ასეულს მიღმავართ, ჰიბრიდული დემოკრატია ვართ, ანუ არა ვართ ჩვენ ჩამოყალიბებული ახალ დემოკრატიის ქვეყნებში, ჯერ არა ვართ. სიტყვის თავისუფლების თვალსაზრისით უამრავი პრობლემა გვაქვს. ასეულს მიღმავართ ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტ, ანუ წარუმატებელი ჯერჯერობით სამწუხაროდ ქვეყანა ვართ და ეხლა ფილმის გახსნა ადვილია და რაღაც რეიტინგები გვაქვს. ეს კი არ არის არსებითი. არსებითი ეკონომიკა როგორი გაქვს, სიღარიბის ზღვას მიღმა რამდენი ადამიანი ცხოვრობს და უმშევარი რამდენია და ამ თვალსაზრისით კატასტროფული მაჩვენებლები გვაქვს. ამიტომ ვითარება გვაქვს ისეთი ხშირად ერთმანეთის მიმართ არც თუ კეთილგანწყობილი დიდი და პატარა ქვეყნის ხელისუფალნი წააგავენ ერთმანეთს საკუთარი ხელისუფლების შენარჩუნების მცდელობებში. თუმცა მე მივესალმები და პირველივე დღიდან მივესალმები რუსეთის დემოკრატიული ძალების და ძალიან კარგი და მნიშვნელოვანია რომ სამივე მიტინგი დიდი ვლადიმერ იშკორმა წაიყვანა, ოთხი მოწვევის დეპუტატია ევროპული რუსეთის ორიენტაციის მქონე პოლიტიკოსი არის და ნემცოვი და სხვები კარგია რომ ლიბერალურ დემოკრატიულ ფლანგს უჭირავს დღეს საპროტესტო რეაქცია რუსეთში, მოსკოვში. მე ნელ-ნელა ეს გაიშლება. რუსეთის პერსპექტივები არ არის გადაწურული. მე ველოდები რომ შეძლებენ რუსი დემოკრატები განსაკუთრებით დედაქალაქებში და შემდეგ სხვაგანაც იმას, რომ ისინი დაბრუნდებიან პოლიტიკურ სივრცეში და ჩვენ ქართულ პოლიტიკოსებს, ქართულ პოლიტიკურ ძალებს გვექნება შესაძლებლობა მათთან თანამშრომლობისა. მე როცა ვახსენებ რიშკოვს, მე მას დიდი ხანია ძალიან კარგად ვიცნობ, ვიცი მისი შეხედულებებიც. რიშკოვი და მისი პარტნიორები პრინციპულად ემიჯნებიან, სისულელეთ და სახიფათოდ მიიჩნევენ, საჯაროდ ეს გაცხადებული აქვს არაერთ გზის, სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის მითვისებას და ოკუპაციას. ისინი ასე უყურებენ ამას, აღიარებას ამ რეგიონებისას და არ მიიჩნევენ მას როგორც ჭკვიან ურნაბის და რუსეთის ინტერესებიდან გამომდინარე სასარგებლოს. ასე რომ ჩვენ ძალიან საინტერესო წლები გველის წინ. მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად უამრავი სირთულისა საქართველოში საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ივანიშვილის პოლიტიკური კოალიციის წარმატების შემდეგ თან შენარჩუნდება არაღიარების პოლიტიკა ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, პარალელურად გაიხსნება აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი თბილისისთვისაც. ჩვენი ინიციატივები უნდა გამოჩნდეს, რაც შეიძლება ბევრი და პარალელურად ძალიან მძიმე ფონის მიუხედავად აქტუალური გახდება ქართულ-რუსული დიალოგი დემოკრატიულ ქართულ პოლიტიკურ ძალებსა და საექსპერტო საზოგადოებასა და დემოკრატიულ რუსულ პოლიტიკურ ძალებს და საექსპერტო საზოგადოებას. ქართული ოსნების ამ ინიციატივებზე გადაცემის მეორე ნაწილში აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. მანამდე საქართველოს პრეზიდენტის კომენტარი რუსეთის ხელისუფლების განცხადებებთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილი მიიჩნევს, რომ რუსეთის მთავრობა არ აღიარებს საქართველოს საზღვრებსა და ოფიციალურად სურს საქართველოს მთავრობის ხელისუფლებიდან წასვლა. მაესტრიხტის უნივერსიტეტში განაცხადა დღეს ეს საქართველოს პრეზიდენტმა. თქვენი აზრით, საქართველოში ხელისუფლების ცვლილება შეცვლის თუ არა ქვეყნის მიმართ დამოკიდებულებას რუსეთის ხელისუფლების მხრიდან, რადგან რუსეთის ხელისუფლება პროგნოზების 99.9%-ით უახლოეს არჩევნებზე ნამდვილად არ შეიცვლება. თუმცა მოდით პირდაპირი საუბარი ამ თემაზე გავაგრძელოთ სარეკლამო ბლოკის შემდეგ, გადაცემაში რეკლამის დროა. ვაგრძელებთ პირდაპირ საუბარს დავით ბერძენიშვილთან. დავით, საქართველოს პრეზიდენტმა დღეს მაესტრიხტის უნივერსიტეტში გააკეთა კომენტარი რუსეთის ლიდერების გამოსვლაზე. მან თქვა, რომ რუსეთის მთავრობას ოფიციალურად სურს საქართველოს მთავრობის ხელისუფლებიდან წასვლა. რა ცვლილებას გამოიწვევს რუსეთის ამ ხელისუფლების, არსებული ხელისუფლების მხრიდან ახალი რეალობა საქართველოში? თუ საქართველოში ხელისუფლება შეიცვალა, რა შეიცვლება ქვეყნისთვის? ყოველთვის ხელისუფლების არჩევაში, მას შემდეგ რაც არჩევნები დაიწყო ქვეყანაში, მიუხედავად დიდი გაყალბებებისა, ხელისუფლებას ცვლიდა ქართველი ხალხი.
ქართველმა ხალხმა ერთშია გვალი მაგიდა ზვიად გამსაფუძვლიან ხელმძღვანელობით ქართველმა ხალხმა ერთშია შევარდნაძე და მისი მოქალაქეთა კავშირი მიუხედავად იმისა რომ იყო ბევრი გაყალბებაც მაგრამ ნამდვილად პირველ ადგილზე გავიდნენ და ქართველმა ხალხმა ერთშია ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილი პირველი არჩევნების დროს შევარდნაძეს და სააკაშვილს მეორე არჩევნების დროს უკვე მიმთვისებლები აღმოჩნდნენ ამხმების და ეს გრძელდება დღეს ნარჩენი მოვლენები არის 2008 წლის იანვრისას. ამას იმიტომ უსვამ ხას გარე ფაქტორი და რუსული ფაქტორი საერთოდ ვირტუალურადაც კი ქართულ პოლიტიკურ სივრცეში არც ვლის არაფერს. თუ დასავლეთის მხარდაჭერა მნიშვნელოვანია ლეგიტიმაციისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია. როცა არის დასავლეთის მხარდაჭერა ვთქვა 2003 წელს ქართველი აღმოჩენილის მიმართ მაშინ იცვლება ხელისუფლება თუ არ არის ქართველი ამომრჩევლის მხარეს დასავლეთი მაშინ ეგრეთ წოდებული საგარეო ლეგიტიმაცია გამოდის ანუ არარჩეულ სააკაშვილს უგზელებენ ხელისუფლებას მაგრამ არც ერთი შემთხვევა არ ყოფილა და ამის არანაირი რესურსი არ არის იმიტომ რომ მეტნაკლებად ანგარიშ გასაწევი პოლიტიკური ღია პრორუსული ძალა ქვეყანაში არ არის და ვერ ჩამოყალიბდა პოსაბჭოთა პერიოდში ამიტომ რუსების იარლიყი ეწებება მაგრამ რეალურად ხელისუფლებას ურჩევნია იარლიყი მიაწეპოს სუს იმიტომ რომ ორფერში გადაიტანოს მე თუ არა მაშინ აი რუსი მოდის ეს სახელისუფლებო ტექნოლოგია ეს პროპაგანდა და ძალიან გაცვეთილი და მოძველებული. დღეს არის ნაციონალური მოძრაობა სააკაშვილის ხელმძღვანელობით, არის პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება ივანიშვილის ხელმძღვანელობით. მათ შორის იქნება არჩევანი. ამას ხაზს უსვამ სწორედ იმიტომ, რომ შეუძლებელია არ არსებულ პოლიტიკურ სუბიექტს დავაბრალოთ, მივაწეროთ რაიმე განსაკუთრებული შედეგის მიღწევის შესაძლებლად, თქვათ, ვინმე რუსმა დაგვინიშნოს. არც იგორ გიორგაძე შედგა როგორც რუსული ალტერნატივა, ვერც მიუახლოვდა, არც ნოღაიდელი და არც სხვა ვინმე. ამიტომ ქართველი ხალხი აკეთებს არჩევანს. რაც შეეხება რუსეთის დამოუკიდებლობას, იმის მიუხედავად მას რა განწყობები აქვს და მე არ ვარ დარწმუნებული რომ მომავალი ქართული ხელისუფლების მიმართ რუსეთის დღევანდელი ხელისუფლება კეთილგანწყობილი იქნება მაგრამ რუსეთმა და პუტინმა თავად შეიქმნა ის ჩიხი რომ სააკაშვილთან საუბარი მას დეკლარირებული აქვს რომ არ შეუძლია და რუსეთს მოუწევს საქართველოსთან საუბარი. მძიმე საუბარი, რუსეთს აქვს წამგებიანი პოზიციები, ცივილიზებული სამყარო მას ოკუპანტად მიიჩნევს, ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატებიც არ იქნება რუსეთისთვის ადვილი ამ მინდორზე, დიპლომატიურ მინდორზე, უკვე ახალ დემოკრატიულ ახალი მანდატის მქონე ხელისუფლებასთან მე ვარაუდობ ეს იქნება ივანიშვილის ხელისუფლება მასთან პაეკრობ ეს რეალობა რატომ მოუწევთ დიალოგი რა იმიტომ რომ მიგაჩნიათ რომ ეს გარდა იმიტომ რომ რუსეთმა ბევრი პრობლემა შეიქმნა ისეთი რომლის კიდე მომავალი აცა 12 წლის განმავლობაში გადაყოლა პუტინის ინტერესებში ალბათ არ შედის, თუმცა რა თქმა უნდა ისე ცდება რაღაც ევრაზიული კავშირები და ასე შემდეგ გახადოს მიმზიდველი. საქართველოში არ განიხილება ევრაზიული კავშირები და არანაირი პოსტ რაღაცა საბჭოთა სისტემები, სადაც ცენტრი მოსკოვია, ჩვენ არ განვიხილავთ ამას. ესტონეთმა, ლატვიამ, ლიტვამ და უამრავმა სხვა ახალმა ქვეყანამ ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში მოახერხა. ნატო წევრიც არის, ევროკავშირის წევრიც არის. უსაფრთხოებას უზრუნველყოფილებს, კეთილდღეობას უზრუნველყოფილებს. ჩვენ დაგვაგვიანდა. ეხლა ჩვენი ამოცანა არის ნაგვიანებად შევძლოთ ამ ამოცანების გადაწყვეტა ჩვენი პროდასავლური დემოკრატიული ხელისუფლებით მიუახლოვდეთ ნატოს, ნატოში ინტეგრირების პროცესი რაც შეიძლება დაჩქარდეს და ევროკავშირისაკენ ნაბიჯებიც ასევე დაჩქარდეს. ეს ყველაფერი პრინციპში ასახულია იმ 12 პუნქტიან დეკლარაციაში, რომელიც გახდა ცნობილი საზოგადოებისთვის რამდენიმე დღის წინ კოალიციის პრეზენტაციის დროს. ყველა თემას რა თქმა უნდა ვერ შევეხები დროის სიმცირის გამო, მაგრამ ერთ-ერთ თემაზე ეს არის ეგრეთ წოდებულ აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან მოლაპარაკებები. წავიკითხე გიანოდიას კომენტარი.
რომელიც ამბობს კოალიციის წარმომადგენლების მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ისინი აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან მოლაპარაკებებს დაიწყებენ და პრობლემას გადაჭიან, რა თქმა უნდა აბსოლუტური ბლეფია. ამას არანაირი პერსპექტივა არ აქვს. ეხლა არ გვაქვს დებატები, მაგრამ ძალიან საინტერესოა, რას უპასუხებთ ამას. ცირე დაზუსტება, გიანოდი ამას კარგად იცის, მაგრამ ვითომ არ იცის. დედანში წერია. დიახ. მოლაპარაკებები აფხაზებთან და ოსებთან. სახელმწიფო მედიით გავრცელდა და გიანოდი ამის ტირაჟირებას ახდენდა, რომ აფხაზეთთან და ოსეთთან. აფხაზებთან და ოსებთან ჩვენ მოგვიწევს, მოსურნევართ და შემძლენიც ვართ, ვაწარმოოთ დიალოგი, უნდა გაიხსნას აფხაზეთი, უნდა გაიხსნას ცხინვალის რეგიონი. სტატუსი არის გადადებული. ჩვენ არ უნდა ველაპარაკოთ მათ სტატუსით, იმიტომ რომ ეს ჩიხია. იმიტომ რომ აქ შეთანხმება არ არის. სხვა შორის რაკე ამ თემას ვეხებით, მინდა გადარჩენა მიულოცო ალექსანდრე ანკვავს. ჩვენ მას ვიცნობთ, ურთიერთობა მქონია. ომის დაწყების წინ მე და ივლიანე ხაინდრავა და ირაკლი მაშვილი ანკვავთან ერთად გუდაუთაში წავედით, რომ იქნებ მოგვეხერხებია ომის შეჩერება, რაღაც მოლაპარაკებებს ვაწარმოებ და ბევრჯერ მანამდე და შემდეგ ურთიერთობები მქონია. ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები. აფხაზეთის იმ მოსახლეობას, რომელიც არის აფხაზეთის კანონიერი მოსახლეობის ნახევარზე შესამჩნევად ნაკლები, რომელიც ვერ მოახერხებს ლეგიტიმური ხელისუფლების არჩევას, ამიტომ არ არის აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის არანაირი ხელისუფლება ლეგიტიმური, არავინ არ ცნობს ლეგიტიმურად, მაგრამ იქ მცხოვრები ადამიანების დემოკრატიული პროცედურებით გამოხატული დამოკიდებულების შედეგად არის ანკვავი არჩეული იმ ტერიტორიაზე ხელისუფლად. ამიტომ ჩვენ გვაინტერესებს, როგორი არის იმ ტერიტორიაზე ხელისუფლების დამოკიდებულება. ხო, როგორც მინიმუმ, ხო, კრიმინალი ერთში, სხვა მეექვსე ტერაქტი მოუწყეს. დაცვა, დაცვის წარმომადგენლები ერთად მეორეც კადრაში მგონის სამი დაშავდა და ორი. ასეთ ვითარებაში ჩვენ ეს უნდა გვაინტერესებს. ჩვენ არ უნდა დავდგეთ ზურგით აფხაზების მიმართ. ჩვენ არ უნდა დავდგეთ ზურგით ცხინვალის მიმართ. განსხვავებით სააკაშვილისგან, რომელიც დღეს ზურგით დგას, მას არ აინტერესებს. ერთი ეს არის ქართულ-აფხაზური დიალოგი, მშვიდობიანი მოწესრიგება. გახსნა აფხაზეთის, სატრანსპორტო გახსნა აფხაზეთის, ნელ-ნელა თუ ჩვენ მიმზიდველი და უსაფრთხო ქვეყანა გავხდებით, აფხაზებს იმდენი პრობლემა აქვს და იმდენი აცნობიერებს უკვე, რომ რუსულ ზღვაში, ოკეანეში აფხაზობის იდენტობის შენარჩუნებას ძალიან რთულია, მათ ეს იციან. ამიტომ ცდილობენ მუხაჯირების თემის გააქტიურებას, ამიტომ ცდილობენ რუსეთს გარდა თურქეთთანაც ჰქონდეთ ურთიერთობა, ამიტომ არ გაურბიან ევროპას მიუხედავად მკვახე განცხადებებისა და ასე შემდეგ. აი, სირიიდან აფხაზების ჩამოყვანა უნდათ, მათ უნდათ მხოლოდ რუსეთით არ იყვნენ ისინი კონტროლირებას. ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ. ქართველებს ადანაშაულებენ იმაში, რომ მათ ჩაუკეტეს გზა დასავლეთისკენ და ისინი იძულებულნი არიან ინტეგრაცია ქონდეთ მხოლოდ რუსეთთან. ძალიან საინტერესო დიალოგი. სადაც აფხაზეთის ომის მონაწილე, აფხაზეთის მერი, ჩილოკავკასიელი, ყაბარდოელი, ოცი ძალიან აქტიურად აპარატობდა, რომ აფხაზეთ ჩვენ იმედი გქონდა, რომ იქნებოდა ჩვენი გასასვლელი ევროპაში და ახლა თქვენ ჩვენ ხელს გვიშლით, რომ საქართველოსი მაინც გავიდეთ სამყაროში, ცივილიზებულ სამყაროში, ევროპაში. იქ ეს ტენდენციები არის. ამიტომ ეს არის გამოსაყენებელი ჩვენი მხრიდან და არ უნდა ვიჩქაროთ. არ შეიძლება, რომ აფხაზეთში დღეს მოქმედ სტრუქტურების წარმომადგენლებს არ ელაპარაკო არანაირად, აგრძალო, როგორც ჩვენი კანონმდებლობა ამბობს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ, და ჰქონდეს იმედი, რომ იპოვე გზას აფხაზთა გულებისაკენ. ეს სიტყვები თქვა ვოვა ვეკუამ, რომელიც იყო პირველი მსხვერპლი 99 წელს, ყველაზე უფრო პროაფხაზი ქართველი, იყო პირველი მსხვერპლი ქართულ-აფხაზური კონფლიქტის, მან თქვა ჩვენ ვიპოვეთ გზას აფხაზთა გულებისაკენ. ზურა ჭავჭავაძემ თქვა, მაშინ ქართული პოლიტიკური ფორმულა იყო, რომ არ არსებობს ისეთი აფხაზური პრობლემა, რომელიც არის ანტიქართული და პირიქით. ამიტომ ჩვენ ახლა უფრო შორს არის აფხაზეთი.
ახლა ჩვენ გვჭირდება იმ ტერიტორიაზე, რასაც ვაკონტროლებთ, შევქმნათ ისეთი დემოკრატიული მიმზიდველი გარემო, კეთილდღეობა უნდა შეიქმნას ამ ტერიტორიაზე, სადაც საქართველოს იურისდიქცია ვრცელდება, და მაშინ უფრო გამოიხედავ საქმე და მაშინ შანსები და პერსპექტივები ჩნდება, რომ რუსეთის მხრიდან საფრთხეები იზრდება, საქართველო თუ მიმზიდველი და უსაფრთხო გახდა, აი მაგ შეიძლება ჩვენ მოვძებნოთ სახელმწიფოებრივი სივრცე სამომავლოდ აფხაზებთან და ოსებთან. ძალიან დიდი მადლობა, დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ კოკა გუნცაძესთან ერთად დაუბრუნდებით. Thank you.